15 მარტიდან სპორტული დარბაზები ფუნქციონირებას განსაზღვრული რეგულაციებით განაახლებენ. სპორტული დარბაზების ოპერირებისათვის COVID-19-დან დაკავშირებული ზოგადი რეკომენდაციები 31 დანარჩია გაწერილი, რომლის მიხედვით სპორტულ გამაჯანსაღებელი და ფიტნეს კლუბების სივრცეში გარკვეული სახის ნორმები უნდა იყოს დაცული. გამაჯანსაღებელი სექტორი იხსნება, თუმცა ბიზნესს 2 წელი მაინც სჭირდება იმისთვის, რომ შემოსავლების იგივე ნიშნულს დაუბრუნდნენ, რაც პანდემიამდე ჰქონდათ. ამ მომენტისათვის ჩვენი რეგულაციები თითქმის 100%-ით ემთხვევა დასავლეთის რეგულაციებს და სულად ამიტომაც დასავლეთმა იგივე ამ პირბადის თემის გამო რეალურად არ დაკეტა ფიტნეს კლუბები მეორე ტალღის პერიოდშიც და რეალურად თუნდაც მაგალითად ამერიკაში დღემდე ზაფხულის შემდეგ ფუნქციონირებას აგრძელებენ ფიტნეს კლუბები და არც აპირებენ დაკეტვას. მძიმე სიტუაციაში არიან ფიტნეს კლუბები თითქმის სექტორი, ანუ ნაწილმა ისედაც ვეღარ გააგრძელა ფუნქციონირება, მეორე ნაწილი ვინც აგრძელებს ფუნქციონირებას, ანუ მინიმუმ ალბათ 2 წელი მაინც დაგჭირდება იმისთვის, რომ ის მინუსი რა მინუსშიც ვიყავით, იმიტომ რომ ერთი წელი დავიკეტეთ, შემდეგ ამდენჯერ გავიხსენით, დავიკეტეთ, ბუნებრივია კიდე დამატებით საოპერაციო ხარჯები გაგვეზარდა რეგულაციების კუთხით, აი ეს ყველაფერი რომ დავწვათ, ანუ არანაირ მოგებაზე აქ ლაპარაკი არ არის, უბრალოდ ლაპარაკი არის იმაზე, რომ მიმდინარე ხარჯები კომპანიებმა შეძლონ რომ გაისტუმრო. რაც შეეხება რეკომენდაციებს, აუცილებელია დაწესებულების შესასვლელში მოხდეს თერმოსკრინინგი, ტემპერატურის დისტანციურად მზომი ხელსაწყოთი ან ვიდეო სკრინინგით. შენობის ყველა შესასვლელში უნდა განთავსდეს დეზობარი ბარიერები, ხოლო პერსონალისტვის და მომხმარებლისთვის უნდა განთავსდეს სადეზინფექციო ხსნარები. საერთო მომხმარების სივრცეში ადამიანებს შორის დისტანცია 2 მეტრი უნდა იყოს. უპირატესობა უნდა მიენიჭოს უნაღდო ანგარიშწორებას. მიმღებში უნდა დამონტაჟდეს გამჭვირვალე ბარიერები. დახურული სივრცეები უნდა განიავდეს ბუნებრივი ვენტილაციით. ხელოვნური ვენტილაციის შემთხვევაში კი უნდა განხორციელდეს საინჟინრო კონტროლი. ვიზიტორებისათვის კარადები უნდა იყოს გამოყოფილი ერთის გამოტოვებით. დარბაზში ყოველ 6 კვადრატულ მეტრზე დაიჩვევა ერთი ადამიანი. ყველა პირი კლუბში შემოსვლისა და ყოფნისას ყველა ზონაში ვალდებულია ატაროს ნიღაბი, გარდა მაღალი ინტენსივობის ვარჯიშების შესრულებისას. ტრენაჟორებს და კარდიოტრენაჟორებს შორის დაცული უნდა იყოს 2 მეტრიანი დისტანცია. წინააღმდეგ შემთხვევაში უნდა გამოიყოს ტიხრებით. ვიზიტორებისათვის გამოყოფილი უნდა იყოს ინდივიდუალური პირსახოცი და ხალათი, ისიც ერთჯერადი შეფუთვით. ერთი დიდი სხვაობა, თქვათ, რაც არის წინა რეგულაციებსა და ახალ რეგულაციებს შორის, ეს არის, რომ ჩვენ ყოველ ორ კვირაში უნდა გავტესტოთ ჩვენი თანამშრომლების 50%, ანუ თვის ჭრილში გამოდის, რომ 100% უნდა გატესტილი იყოს ჩვენი თანამშრომლების. ხო, ეს ერთი. და მეორე ცვლილება არის პირბადესთან დაკავშირებით, რაც გულისხმობს იმას, რომ ყველა პირი, რომელიც შემოვა კლუბში, უნდა ატაროს პირბადე ყველა ზონაში, ეს იქნება გასახდელი სავარჯიშო ზონა თუ ასე შემდეგ. უბრალოდ როდესაც დაიწყებს ვარჯიშს, მაგათ რაღაცა მაღალ ინტენსიურ ვარჯიშს, ეს იქნება სირბილი თუ იქნება რაღაცა ისეთი ვარჯიში, როდესაც სუნთქვის გახშირება იქნება საჭირო, მაშინ შეუძლია რომ მოიხსნას რეალურად პირბადე იყოს, ნუ დაიცვას სოციალური დისტანცია. სპორტდარბაზების საქმიანობის სრულად აღსადგენად მზად არიან. საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით ფიტნეს სექტორი ოპერირებას ერთწლიანი დახურვის შემდეგ 15 მარტიდან იწყებს.